მოგესალმებით. დღევანდელი ლექციის მასალა არის დისკრეტული და უწყვეტი შემთხვევითი ცვლადები. მაგრამ სანამ უშუალოდ ამ საკითხზე გადავალთ, აუცილებელია განმარტოთ თუ რას წარმოადგენს შემთხვევითი ცვლადი. შემთხვევითი ცვლადი ეს არის ცვლადი, რომელიც იღებს რიცხვით მნიშვნელობებს განსაზღვრულს შემთხვევითი ექსპერიმენტის შედეგად. მაგალითად, აუცილებელი არის, რომ მას ჰქონდეს მნიშვნელობა და ცვლადი რაოდენობა. თუ ავიღებთ კამათელს და მას გავაკვირებთ ორჯერ, ხოლო x-ი და აღვნიშნავთ 4-იანი მოვა თუ რამდენჯერ მოვა 4-იანი, რა თქმა უნდა x-ი მიიღებს შემდეგ მნიშვნელობებიდან ერთ-ერთს, ეს არის 0, 1 ან 2. ორჯერ გაგორებით და შეუძლებელია რომ 2-ზე მეტი 4-იანი მივიღოთ. მონეტას თუ ავაგდებთ 5-ჯერ და y-ით აღვნიშნავთ რამდენჯერ შეიძლება მოვიდეს საფასური, რა თქმა უნდა ეს იქნება 0-დან 5-მდე ნებისმიერი რიცხვი. 0, 1, 2, 3 ან 3, 4 ან 5. მოდი ავაგდოთ ამ შემთხვევაში განვიხილოთ ექსპერიმენტი, სადაც ვაგდებთ ორ მონეტას და ვითვლით საფასურების მოსვლის რაოდენობას. სულ გვაქვს 4 შემთხვევა 2 მონეტის აგდებისას. ეს არის გერბი და გერბი, საფასური და გერბი, გერბი და საფასური და საფასური და საფასური. ნახავთ რომ ერთ შემთხვევაში ამ 4-დან ერთ შემთხვევაში საფასური არც ერთხელ არ მოვიდა, ან 0-ჯერ მოვიდა საფასური და მისი ალბათობა არის 1/4. შემდეგ ორჯერ მოვიდა მხოლოდ ერთი საფასური, აი ეს არის პირველი შემთხვევა, ეს არის მეორე შემთხვევა. ანუ ერთხელ რომ მოვიდა საფასური, ამის ალბათობა არის 2/4, ხოლო საფასური ორჯერ რომ მოვა, ამის ალბათობა არის 1/4 კვლავ. თუ ამას გადავიყვანთ აწილადებში, გვექნება 0.25, 0.50 და 0.25. თუ შესაბამისი ალბათობების ცხრილს დავხაზავთ, მივიღებთ შემდეგი სახის ცხრილს, სადაც 0-იანი სიმაღლე იქნება 0.25, 1-იანი სიმაღლე 0.5, ხოლო 2-იანი სიმაღლე კვლავ 0.5. ჩანაწერი არის შემდეგი. ალბათობა იმისა, რომ ერთხელ მოვა საფასური უდრის 0.5. ალბათობა იმისა, რომ ორჯერ მოვა საფასური უდრის 0.25. და ალბათობა იმისა, რომ ორჯერ მოვა საფასური უდრის 0.25 კვლავ. აუცილებელი არის განვიხილოთ კუმულატიური ფუნქციებიც. კუმულატიური ფუნქციები გვეუბნება შემდეგს. და აღინიშნება f x0-ით. აქამდე თუ p x0-ით აღნიშნავდით კონკრეტული რიცხვის მოსვლის ალბათობას, ამ შემთხვევაში f x0 გვეუბნება შემდეგს, რომ x კონკრეტული x-ი ნაკლებია ან ტოლი x0-ზე. ანუ ჩვენ შემთხვევაში თუ დავწერდით p1-ს, ეს იყო 1-იანის მოსვლის ალბათობა, ანუ 0.5, მაგრამ თუ დავწერთ f1-ს, ეს გულისხმობს რომ მოსული მნიშვნელობა ნაკლებია 1-ზე. ანუ ჩვენ შემთხვევაში p0 + p1 გვაწყობს ორივე, რომ მოსული იყო 0-იანიც და რომ მოსული იყო 1-იანიც. გამოვიდოდა რომ პასუხი იქნებოდა 0.75. გამოვიყენოთ ერთი მაგალითი. მაგალითად მოცემული არის დღის განმავლობაში მაღაზიაში გაყიდული ველოსიპედების რაოდენობა. ეს ცხრილი გვიჩვენებს, რომ ალბათობა იმისა, რომ დღეს 0 ველოსიპედი გაიყიდება, არის 0.15. ალბათობა იმისა, რომ დღეს 2 ველოსიპედი გაიყიდება, არის 0.2. ალბათობა იმისა, რომ ზუსტად 4 ველოსიპედი გაიყიდება, არის 0.1. ამათ თუ დავაჯამებთ, ნახავთ, რომ მივიღებთ 1-ს. ეს გვეუბნება იმას, რომ არ არსებობს ალბათობა, რომ გაიყიდება 5-ზე მეტი ველოსიპედი, 6, 7, 8 ან უფრო მეტი. რადგან სრულად ამოვწურეთ ყველა შესაძლო ვარიანტი და ალბათობა მათი ჯამისა მივიღეთ 1. ხოლო კუმულატიური ფუნქცია გვეუბნება, რომ მოვა არაუმეტეს კონკრეტული შედეგისა. ანუ ამ შემთხვევაში f2 გულისხმობს, რომ გაიყიდება არაუმეტეს 2 ველოსიპედისა, ანუ გაიყიდება 0, 1 ან 2 ველოსიპედი შესაბამისად, აი ამ სამი რიცხვის ჯამი. ამ სამი რიცხვის ჯამი სწორედ რომ არის 0.75. თუ დავაკვირდებით ზევით, ალბათობა f1-ისა, ანუ არაუმეტეს 1 ველოსიპედი რომ გაიყიდება, ან 1-დან ნაკლები ველოსიპედი გაიყიდება, მნიშვნელობა რა აქვს, როგორ ვიტყვით, არის აი ზედა 2 რიცხვის ჯამი, ანუ ნახავთ, რომ ეს არის 0.45. ამიტომ ყოველი რიცხვი, მაგალითად ეს 0.95 f ფუნქციაში არის მის მარცხნივ მდებარე ყველა რიცხვის ჯამი. ახლა
უპასუხოთ შემდეგ კითხვებს. Რა არის ალბათობა იმისა, რომ დღის განმავლობაში გაიყიდება 4 ველოსიპედი? გულისხმობს, რომ გაიყიდება ზუსტად 4 ველოსიპედი. ანუ გვაქვს აი ეს შემთხვევა. ალბათობა ამისი არის 1 მეათედი, ანუ 10%. Რა არის ალბათობა იმისა, რომ დღის განმავლობაში გაიყიდება 3 ან ნაკლები ველოსიპედი? შეგვიძლია გავაკეთოთ ორნაირად. ან ავიღოთ ეს ყველა რიცხვი და დავაჯამოთ, ან რადგან გვეუბნებიან, რომ 3 ან ნაკლები, ესე იგი კუმულატიურს გვეკითხებიან და პირდაპირ ეს რიცხვი შეგვიძლია ავიღოთ. ანუ 0.95. არა, 0.85, რადგან 3-ზეა. თუ იქნებოდა რა არის ალბათობა იმისა, რომ გაიყიდება 4 ან ნაკლები, მაშინ იქნებოდა 0.95. რა არის ალბათობა იმისა, რომ დღის განმავლობაში გაიყიდება 2-ზე ნაკლები ველოსიპედი? 2-ზე ნაკლები რადგან არის? ან ჭირდება 0 და 1, ანუ ამ ორის ჯამი, ან პირდაპირ 2-იანზე ქვემოთ რაც არის, ანუ 0.45. რომ ყოფილიყო 2 ან ნაკლები, მაშინ უკვე იქნებოდა 0.65. და შემდეგ რა არის ალბათობა იმისა, რომ დღის განმავლობაში გაიყიდება 3-ზე მეტი ველოსიპედი? ანუ გვეუბნებიან, რომ გაიყიდება 4 და 5. შეგვიძლია ჩავწეროთ აი ამ ორის ჯამი. ანუ მეორენაირად, ალბათობა იმისა, რომ გაიყიდება 3-ზე მეტი ველოსიპედი, იგივეა რაც 1-ს გამოკლებული ალბათობა იმისა, რომ გაიყიდება 3 ან ნაკლები ველოსიპედი. ანუ 1 მინუს 0.85. აქაც მივიღებთ, რომ ეს არის 0.15. გავაკეთოთ ჩანაწერი. ალბათობა იმისა, რომ x-ი მეტი იქნება 3-ზე, უდრის 1-ს, მინუს ალბათობა იმისა, რომ x-ი ნაკლებია ანტოლი 3-ზე. შემდეგი განმარტება, ეს არის მათემატიკური ლოდინი. ანუ იგივე expected value და აღინიშნება შემდეგნაირად e x-ი. ეს გვეუბნება, რა არის მოსალოდნელი მნიშვნელობა კონკრეტული შემთხვევითი ცვლადისა. დაუბრუნდეთ ჩვენს წინა მაგალითს, სადაც ორი მონეტა ავაგდეთ და ვითვლით, რამდენჯერ მოვიდოდა საფასური. 0-ჯერ რომ მოვიდა საფასური, ამის ალბათობა იყო 0.25, ერთხელ რომ მოვიდა 50% და 2-ჯერ რომ მოვიდა ისე 25%. იმისთვის რომ დავთვალოთ მათემატიკური ლოდინი, ყველა ეს შესაძლებელი მნიშვნელობა უნდა გავამრავლოთ თავის ალბათობებზე და ბოლოს შევკრიბოთ. ანუ 0 გავამრავლოთ 0.25-ზე, მივუმატოთ 1 გავამრავლოთ 0.50-ზე, მივუმატოთ 2 გავამრავლოთ 0.25-ზე. ჯამში მივიღებთ, რომ ეს არის შეწონილი საშუალო და მივიღეთ 1. ეს 1 გულისხმობს, რომ საშუალოდ ერთხელ მოვა საფასური. ანუ მე რო 10-ჯერ გავაგორო და შემდეგ 10-ჯერ ავაგდო ეს მონეტები და თითოეული ექსპერიმენტის შედეგი ჩავინიშნო, საშუალოდ გამომივა, რომ თითოჯერ მოდიოდა საფასური. მეორენაირად რომ შევხედოთ, თუ ვიღაც დამპირდა, რომ თუ რამდენჯერაც ორი მონეტიდან რამდენჯერ აგდებისას, რამდენჯერაც მოვიდოდა საფასური იმდენ ლარს მომცემდა, საშუალო თითო თამაში მე ვიღებ 1 ლარს, ანუ 10 თამაში შემდეგ მექნება მე 10 ლარი. ან მათემატიკური ლოდინი გულისხმობს შემდეგს. როდესაც ვითვლით დისპერსიას, დისპერსიის ფორმულა არის შემდეგი. თითოეულ ეს არის ერთი ჩანაწერი, ხოლო ეს მეორე. მეორე უფრო მოსახერხებელი არის ჯერჯერობით თქვენთვის. გულისხმობს, რომ თითოეულ ცვლადს გამოაკელი საშუალო, აიყვანე კვადრატში და გამრავლე შესაბამის ალბათობაზე, ხოლო შემდეგ დააჯამეო. და სტანდარტული გადახრა კი არის ფესვი ვარიაციიდან. მოდი გავაკეთოთ მეორე მაგალითის მაგალითზე. აქ იყო დღის მანძილზე გაყიდული ველოსიპედების რაოდენობა და როდესაც გვეუბნებიან დათვალეთ რა არის მოსალოდნელი მნიშვნელობა გაყიდული ველოსიპედებისა, თითოეული x-ი უნდა გავამრავლოთ თავის ალბათობაზე, აქ ყურადღება მიაქციეთ, რომ p-ზე ვამრავლებთ და არა კუმულატიურ f-ზე. ანუ 0-ჯერ 0.15 პლუს 1 გამრავლებული 0.30-ზე პლუს 2 გამრავლებული 0.20-ზე, რაც ქვემოთ არის აქ ჩამოწერილი და შემდეგ უნდა დავაჯამოთ. ანუ მივიღებთ, რომ მათემატიკური ლოდინი არის 1.95. ეს გულისხმობს, რომ დღის მანძილზე საშუალოდ იყიდება 1.95 ველოსიპედი. რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთი დღის დაკვირვებით
ვარიანტი არ არის, რომ ეს 1.95 მივიღოთ, მაგრამ წარმოვიდგინეთ, რომ 100 დღის მანძილზე რამდენი ველოსიპედი გაიყიდება. 100 დღის მანძილზე მე რადგან მაქვს საშუალოდ 1.95 ყოველდღიური მათემატიკური ლოდინი, ამას თუ გავამრავლებ მე 100-ზე, მივიღებ, რომ 100 დღეში მე მექნება 180 მოსალოდნელი მნიშვნელობა, რომ 195 ველოსიპედი მე ყოლება გაყიდული. ზოგჯერ გაიყიდება 0, ზოგჯერ გაიყიდება 5, ზოგჯერ გაიყიდება 3, მაგრამ ჯამში 100 დღის მერე ველოდები, რომ მექნება 195 ველოსიპედი გაყიდული. ხოლო დისპერსიის დათვლისას ვაკეთებთ ფორმულის შესაბამისად. თითოეულ x ვაკლებთ საშუალოს, აი ამ რიცხვს. ანუ 0-ს მინუს 1.95 კვადრატში 0-ს მინუს 1.95 კვადრატში გავამრავლოთ შესაბამის ალბათობაზე, მივუმატოთ. მე 1-ს მინუს 1.95 გავამრავლოთ შესაბამის ალბათობაზე კვადრატში და გავამრავლოთ შესაბამის ალბათობაზე, პლუს 2-ს მინუს 1.95 კვადრატში და გავამრავლოთ შესაბამის ალბათობაზე, ასე მოვიქცევით ყველა შემთხვევაში და დავაჯამებთ. მივიღეთ, რომ დისპერსია გაყიდული ველოსიპედების რაოდენობის არის დაახლოებით 1.95 აქაც. ამ შემთხვევაში ამ ორ რიცხვის სიახლოვე არის დამთხევა და არანაირი კავშირი ამ ორ რიცხვს ერთმანეთთან არ აქვს. შეიძლება ორჯერ და 10-ჯერაც მეტი მიგვეღო ქვემოთ. ხოლო თუ ამოვიღებთ აქედან ფეს, მივიღებთ სტანდარტულ გადახრას. შემდეგი. ეს არის წრფივი ფუნქციები შემთხვევით ცვლადებზე. წარმოვიდგინეთ ასეთი რაღაც. თუ გვაქვს რაღაც რიცხვი a, თქვათ არის კონსტანტა. ეს გულისხმობს, რომ a არის რაღაც რიცხვი. შეიძლება ეს იყოს 7-იანი. მათემატიკური ლოდინი 7-იანისა პირდაპირ არის 7-იანი. ანუ არ იცვლება არაფერი, მუდმივად არის 7-იანი. აი მაგალითად, თუ ავიღეთ ფუნქციას y უდრის 7-ს, გვექნება რა, აქ არის x-ი, y-ი, აქ არის x-ი და აქ იქნება რაღაც წრფე, სადაც არის 7. ან მათემატიკური ლოდინი ვიცით, რომ იქნება მოდმევად 7. თუ ავიღებ შემდეგ ვარიაციას 7-ისას, ვარიაცია გვჩვენებს გაფანტულობას და აქ დავაკვირდებით, რომ ამ წრფიდან არანაირი გაფანტულობა არ ახასიათებს ჩვენს შემთხვევით, სულაც 7 არის მოდმევად 7, ანუ ვარიაცია უდრის 0-ს, კონსტანტისა. ანუ რა მივიღეთ, რომ მათემატიკური ლოდინი რაღაც არიცხვისა, რომელიც არის კონსტანტა, არის ისევ არიცხვი და ვარიაცია არიცხვისა, სადაც არის კონსტანტა, არის პირდაპირ 0. მოდი ავიღოთ შემდეგი მნიშვნელობები, რომ ვარიაცია აღნიშნოთ sigma კვადრატ x-ით, ხოლო საშუალო mu x-ით. ახლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამაზე. გადმოვწეროთ აქეთაც, რომ ax ისა უდრის mu x ვარიაცია x ისა უდრის sigma კვადრატ x. თუ ყველა რიცხვს, აი თქვათ მოცემული გვაქვს 1, 2, 3 და 4, ეს არის ჩვენი x-ები. და დავთვლი ამათ საშუალოს, რა თქმა უნდა, მათემატიკურ ლოდინს მივიღებ ამათი ჯამი გაყოფილი 4-ზე, რაც იქნება 2.5. თუ მე თითოეულ რიცხვს გავამრავლებ რაიმე კონსტანტაზე, თქვათ ყველა რო 2-ზე გავამრავლო, საშუალოს რა თქმა უნდა 2-ზე გამრავლდება. ანუ e a გამრავლებული x-ზე უდრის a გადის გარეთ ax-ი. ანუ ეს რას გვეუბნება, რომ a mu x. მე თუ დათვლილი მაქვს უკვე ჩემი შემთხვევითი ცვლადის საშუალო და ვიცი, რომ ყველა რიცხვი გამავლა რაღაც კონსტანტაზე, პირდაპირ საშუალოს თუ გავამრავლებ ამ კონსტანტაზე, მივიღებ იგივე შედეგს. ხოლო ვარიაციის შემთხვევაში, მე თუ ეს ყველაფერი 2-2-ზე გავამრავლე, a გამრავლებული x-ზე, ამ შემთხვევაში ეფექტი უფრო მეტია, რადგან გამოთვლებში ვიცით, რომ ვარიაციისას კვადრატებს ვიყენებთ. ამიტომ გარეთ გადის a კვადრატი და გვრჩება ვარიაცია x-ისა. ანუ a კვადრატ sigma x კვადრატი.
სხვა შემთხვევა არის, როდესაც კი არ მრავლდება, არამედ ემატება რაღაც რიცხვი. AX პლუს A თუ გვაქვს ჩვენ მოცემული, მაშინ ეს იქნება პირდაპირ ორ ნაწილად გაიშლება EA-ს პლუს AX-ი. და უდრის პირდაპირ, ვიცით რომ კონსტანტის მათემატიკური ლოდინი არის A პირდაპირ პლუს μ X-ი. ხოლო ვარიაციის შემთხვევაში თუ X დაუმატებთ A-ს, რას გულისხმობს? თუ ჩვენ თავდაპირველად გქონდა მოცემული შემდეგი რაღაც გაფანტულობა, რომელიც იყო აი ასე, აღმავალი ზემოთ. აქ გაფანტულობა შეინიშნება, ხო? მაგრამ ყველა რიცხვს თუ დაუმატებთ რაღაც კონკრეტულ რიცხვს, რა მოხდება? ეს ყველაფერი აიწევს ზემოთ, ხო? ამ შემთხვევაში კი საშუალო გაიზრდება, მაგრამ გაფანტულობა რჩება ზუსტად იგივე. ანუ გაფანტულობას უზომავთ კონკრეტული საშუალოდან გადახრებს. გადახრები აი აქ თუ იყო ეს საშუალო, გადახრები ამ შემთხვევაში არ შეიცვლება. ამიტომ აქ პირდაპირ ამ რიცხვის დამატებას მნიშვნელობა არ აქვს, პირდაპირ გვექნება ვარიაცია x-ისა, ანუ ისევ სიგმა კვადრატ x-ი. და ბოლოს, თუ გავაკეთებთ საერთოდ წრფივ კომბინაციას, ანუ e x-ი უბრალოდ b x-ი პლუს a, ანუ b ჯერ x-ი პლუს a. ამ შემთხვევაში გაიყოფა ეს ორ ნაწილად e b x პლუს e a. და ვიცით რომ ამ შემთხვევაში b უბრალოდ გადის გარეთ, გვექნება b ჯერ μ x და პლუს პირდაპირ a. ხოლო როდესაც წრფივი კომბინაცია გვაქვს ვარიაციებში, ამ შემთხვევაში ვიცით რომ ამ კონსტანტის დამატებას მნიშვნელობა არ აქვს და პირდაპირ b გავა გარეთ, b კვადრატში ეღონდ და გვექნება ვარიაცია x-ისა, ანუ b კვადრატ სიგმა კვადრატ x-ი. ამ ყველაფერს აქ შემდეგი დატვირთვა. რა შეიძლება ეს ყველაფერი გამოვიყენოთ? წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ კომპანიის შემოსავლები ლარში დათვლილი და ვიღაცამ უთხოვა დაგეთვალათ შესაბამისი საშუალო და შესაბამისი ვარიაცია. და გამოთქვათ, მიიღეთ, რომ ეს იყო 5000 და ვარიაცია იყო 9000. ამ ლარი. თაკას ლარი. ამ შემთხვევაში ვიღაცა მოვიდა და გთხოვათ, რომ იცით რა, მე ინვესტორებისთვის მაქვს ეს ყველაფერი წარსადგენი და გთხოვთ დამეთვალეთ დოლარში. თქვენ ახლა არ დაუბრუნდებით, ყველა მონაცემს არ გადაიყვანთ პირდაპირ დოლარში და რას გააკეთებთ? იცით, რომ b კოეფიციენტი იქნება კურსის სხვაობა, ხომ ასეა? ან ლარი რო დოლარში გადავიყვანოთ, უნდა გავამრავლოთ 1 გაყოფილი დავუშვათ, რომ კურსი არის 3.2. ანუ თუ მე თითოეულ მნიშვნელობას გავყოფ 3.2-ზე, მივიღებ შესაბამის დოლარის მნიშვნელობებს. და შემდეგ თუ დავთვლი საშუალოს, იგივე იქნება, რაც პირდაპირ ეს 5000 რო გავამრავლო ამ 1 გაყოფილი 3.2-ს. ანუ ყოველგვარი ხელახალი კალკულაციების გარეშე პირდაპირ შემიძლია ახალი მოსალოდნელი მნიშვნელობა მივიღო. ხოლო თუ მეკითხებიან ვარიაციისა, სახაც ორი ვარიანტია, რომ ყველა მონაცემი გადავიყვანო ჯერ დოლარში და მერე დავთვალო ვარიაცია, ან რადგან b კოეფიციენტი არის 1 გაყოფილი 3.2-თან, პირდაპირ 1.3-თან ავიყვანო ამას კვადრატში და გავამრავლე 9000-ზე. ამ შემთხვევაში უკვე მივიღებ ვარიაციას დოლარში. შემდეგ უკვე უნდა გადავიდეთ ალბათურ განაწილებებზე. და პირველი განაწილება არის ბერნულის განაწილება. ბერნულის განაწილებაზე საუბრისას აუცილებელია ახსენოთ ორი ტერმინი მხოლოდ. ეს არის ექსპერიმენტისას გვაქვს ორი შედეგი: წარმატება, ტება და მარცხი. ამ შემთხვევაში ჩვენი გადასაწყვეტია, რა იქნება წარმატება და რა იქნება მარცხი. თუ ვაგდებთ მონეტა, შეიძლება საფასური იყოს წარმატება, მარცხი იყოს გერბის მოსვლა. თუ ვაგორებთ კამათელს, შეიძლება ერთიანის მოსვლა იყოს წარმატება, ხოლო დანარჩენი რიცხვების მოსვლა იყოს მარცხი. აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ ბერნულის შემთხვევაში გვაქვს მხოლოდ ორი შედეგი: წარმატება და მარცხი. თუ ერთიანის მოსვლა გვინდა კამათელზე იყოს წარმატება, მაშინ მარცხი უნდა იყოს სხვა ყველაფერი დანარჩენი. და შემდეგნაირად, ალბათობა წარმატების მოსვლისა, თქვათ რომ მოვა ერთხელ x-ი თუ უდრის ერთ წარმატების შემთხვევაში და x-ი უდრის ნულს მარცხის შემთხვევაში, აღინიშნება p-ასოთი, იმიტომ რომ თქვათ არის p. მაგრამ მარცხის შემთხვევა უკვე იქნება რა?
რო არ მოვაეს, ანუ უდრის 1 მინუს p. მაგალითად, კამათის გაგორებისას ერთიანის მოსვლის ალბათობა არის 1 მეექვსედი, ხოლო მარცხის მოსვლის ალბათობა არის 5 მეექვსედი. ძალიან მარტივად. შემდეგი. საშუალოს როცა ვითვლით ბერნულის განაწილებაში μ უდრის პირდაპირ p-ს. ეს გამოიტვლება შემდეგნაირად. გავიხსენოთ ჩვენი ფორმულა, რომელიც ლექციის დასაწყისში ჰქონდა, თითოეული მნიშვნელობა გამრავლეთ თავის ალბათობაზეო. ანუ 0 გამრავლებული 1 მინუს p-ზე პლუს 1 გამრავლებული p-ზე. რადგან ვიცით, რომ 0-ის მოსვლის ალბათობა იყო 1 მინუს p, აი შეგვიძლია ნახოთ აქ, 0-ის მოსვლის ალბათობა არის 1 მინუს p, 1-ის მოსვლის ალბათობა არის p. შესაბამისად, თუ ამას დავაჯამებთ, აქ რადგან უზნაურდება ეს საერთოდ ქრება და გვრჩება p. ხოლო ვარიაცია არის e გამრავლებული 1 მინუს p-ზე, ალბათობა გამრავლებული თავის დამატებაზე. ანუ კამათის შემთხვევაში 1 მეექვსედი გამრავლებული 5 მეექვსედზე. ეს გამოთვლები, თუ როგორ მიიღება ზუსტად ეს, შეგიძლიათ თქვენვე გამოიყვანოთ. ეს ფორმულა თქვენთვის უკვე ცნობილია, მხოლოდ შესაბამისი მნიშვნელობები უნდა ჩასვათ. ახლა წარმოვიდგინოთ ასეთი თამაში. თქვათ, გვაქვს ბინომიალური განაწილება. ბინომიალური განაწილება გულისხმობს განმეორებად თამაშებს. თუ გვაქვს ასეთი შემთხვევა, რომ ქარხანა აწარმოებს კომპიუტერებს და ალბათობა იმისა, რომ კომპიუტერი იქნება გაფუჭებული, წუნდებული არის 0.1. კითხვა არის შემდეგ: რა არის ალბათობა იმისა, რომ მე შევამოწმებ ალბათობა იმისა, რომ 5-ში ფაბრიკა აღმოაჩენს ზუსტად ერთ ხარვეზიან კომპიუტერს. ანუ ექსპერიმენტი ჩატარდება 5 ჯერ და მე მინდა, რომ მხოლოდ ერთხელ იპოვონ გაფუჭებული. ახლა აქედან შეგვიძლია ნახოთ ასეთი რაღაც, რომ 5-ში ხუთი ექსპერიმენტი რო ჩავატარეთ, ანუ ხუთი შემთხვევით კომპიუტერი ამოვიღეთ, შეიძლება ყველა იყოს გაფუჭებული, შეიძლება არც ერთი არ იყოს გაფუჭებული, შეიძლება 2-3 იყოს გაფუჭებული. ამიტომ გვეკითხებიან ალბათობას, სადაც განხილული არის შემთხვევა, როდესაც x-ი უდრის უშუალოდ 1-ს. ანუ ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 1-ს, რომ მხოლოდ 1-ს ვიპოვით, არც ნაკლებს და არც მეტს. მოდი ჯერ გავაკეთოთ გამოთვლები ხელით და ფორმულა შემდეგ ავაწყოთ. თუ გვაქვს 5 ექსპერიმენტი, ვთქვათ, გვინდა რომ იპოვონ ჯერ ის, რაც ცუდია, გამრავლებული, რაც კარგია, ანუ დარჩენილი 0.9 არის ალბათობა. გამრავლებული, რაც კარგია, მე3-ს გვინდა რომ კარგი იყოს, მე4-ს გვინდა რომ კარგი იყოს და მე5-ს გვინდა რომ კარგი იყოს. თუ ამათ ერთმანეთზე გადავამრავლებთ, მივიღებთ შედეგს, სადაც პირველი კომპიუტერი იყო გაფუჭებული, ხოლო სხვა დანარჩენი 4 კომპიუტერი მუშაობდა. ეს ჩანაწერი არის რა იგივე. ეს არის წარმატება. პეთი თუ აღნიშნავ წარმატებას, ანუ გაფუჭებულის პოვნას, უდრის 0.1, 1 მინუს პერას უდრის. რა თქმა უნდა, ეს არის 0.9. ანუ p ხარისხად 1 გამრავლებული 1 მინუს p ხარისხად 4. გადმოწეროთ მეორენაირად, საიდან მოვიდა ეს ერთიანები და ოთხიანები. ეს იგივე არის p ხარისხად x-ი, რადგან ერთხელ გვინდოდა ვეპოვა გაფუჭებული, გამრავლებული p ხარისხად 4. 4 მოვიდა საიდან? დანარჩენი ექსპერიმენტებიდან აღარ უნდა გამოვიდეს გაფუჭებული. ანუ n-ს მინუს x-ი ამ 5-ს მინუს 1. 5 ჯერ ამოვიღეთ კომპიუტერი, 1 იყო გაფუჭებული, დანარჩენი 4 უნდა იყოს. კარგი. აქ უნდა p, ანუ გამოვიდა ეს ზედა მნიშვნელობა, რომ არის p ხარისხად x-ი გამრავლებული 1 მინუს p ხარისხად n მინუს x-ი. მაგრამ აქ შეამჩნევთ ერთ რაღაცას. კი, მაგრამ მე ეს შემთხვევა კარგი მაწყობს, რადგან პირველი ცუდი აღმოჩნდა, დანარჩენი 4 კარგი, მაგრამ ამავდროულად მე მაწყობს შემდეგიც: 0.1, 0.9, 0.9 და 0.9.
ის ვარიანტი, სადაც პირველი კი არა მოვიდა ცუდი, პირველი კარგი იყო, მეორე იყო ცუდი და შემდეგ ისევ კარგები. ასევე მოწყობ შემთხვევაზე მესამე იყო მარტო ცუდი, ან მეოთხე იყო მარტო ცუდი, ან მარტო მეხუთე იყო ცუდი. ეს ყველაფერი მე მაწყობს, რა თქმა უნდა, ყველა ჩემსასარგებლოდ მეტყველას. მაინც 5 ცდიდან 1 იქნება გაფუჭებული. ამიტომ კითხვა არის შემდეგი: რამდენნაირად შეიძლება ეს 0.1 განლაგდეს აი ამ 5 ეულში? და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს ფორმულა არის C5 1. ანუ ალბათობა იმისა, იმისა, რომ x-ი უდრის უშუალოდ 1-ს, ტოლი არის შემდეგის. ეს არის p ჯერ x-ი გამრავლებული 1-ს მინუს p ჯერ n-ს მინუს x-ი გამრავლებული c ქვევით არის n-ი, ზევით არის x-ი. c 1-5. თუ ჩავსვავთ შესაბამის მნიშვნელობებს, მივიღებთ, რომ 0.1 ხარისხად 1 პლუს 0.9 ხარისხად 4 პლუს არა გამრავლებული და ეს გამრავლებული რას? n-ის ფაქტორიალი შეფარდებული x-ის ფაქტორიალზე და შეფარდებული n-ს მინუს x-ის ფაქტორიალზე. ანუ ეს უდრის 0.1 ხარისხად 1 გამრავლებული 0.9 ხარისხად 4-ზე გამრავლებული 5-ის ფაქტორიალი გაყოფილი 4-ის ფაქტორიალზე და ასევე გამრავლებული 1-ის ფაქტორიალზე. და სლაიდებში შეგვიძლია ნახოთ შესაბამისი გამოთვლაც და მივიღეთ, რომ ალბათობა არის დაახლოებით 0.33. ანუ თუ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ალბათობა წუნდებული კომპიუტერის ამოღების არის 0.1, 5 ცდიდან რომ ზუსტად 1 ამოვა გაფუჭებული კომპიუტერი, არის 0.33, ანუ 33%. ამას უკვე ეწოდება ბინომიალური განაწილება, რადგან 1-ზე მეტი არის ჩატარებული. და აქაც ფორმულები არის მსგავსი. მათემატიკური ლოდინი, წინა შემთხვევაში ვიცოდით, რომ იყო ანუ AX-ი ბერნულში ვიცოდით, რომ პირდაპირ პესტოლი იყო, უბრალოდ N-ზე უნდა გაამრავლო და ბინომიალურში არის N ჯერ P. ხოლო დისპერსია ვიცოდით, რომ სიგმა კვადრატი ტოლი იყო P ჯერ 1 მინუს P. ამ შემთხვევაში პირდაპირ N-ზე უნდა გაამრავლო და გვექნება N ჯერ P 1 მინუს P. ანუ ბინომიალური, რადგან მრავალჯერადი თამაშია, n-ზე მრავლდება. სწორედ იმდენზე, რამდენჯერაც ექსპერიმენტს ვატარებ. შემდეგი განაწილება, ეს არის ჰიპერგეომეტრიული განაწილება. ხა წარმოიდგინეთ შემდეგი მაგალითი. მაღაზიის დახლზე დევს ხორცის 10 პაკეტი. ორი, 4, 6, 8 და 10. აქედან ვიცით, რომ 4 არის ვადაგასული. თქვით, ეს 4 არის ვადაგასული. დანარჩენი 6 უკვე არის კარგი საქონელი. ანუ წარმოვიდგინეთ ასეთი რაღაც. სულ გვაქვს n-ი უდრის 10-ს, 10 პაკეტია. აქედან 4 არის გაფუჭებული. კითხვა არის შემდეგი: მე თუ ავიღებ 5 პაკეტს, რა არის ალბათობა იმისა, რომ ამ 5 ეულში სწორედ რომ 2 იქნება მხოლოდ გაფუჭებული? ანუ, როდესაც მე ავიღე 5 პაკეტი, შეიძლება რომ 5-ივე კარგი პაკეტები დანავარჩიო, ხომ ასეა? ანუ შეიძლება რომ 4 ცუდი ავიღე 1 კარგი, ან 1 ცუდი ავიღე 4 კარგი, ან 3 ცუდი ავიღე 2 კარგი. უამრავი კომბინაცია არსებობს ამისი და მე მეკითხებია, კონკრეტულად ის შემთხვევა, როდესაც 5 აღებულიდან 2 იქნება ცუდი, რა არის ამის ალბათობაო? ანუ როგორ უნდა მოვიქცეთ ეს? რადგან 5-დან 2 გვინდა ცუდი, გამოდის რომ ამ 4-ეულიდან უნდა ავიღოთ 2 ცუდი. რამდენი კომბინაცია არსებობს ამ 4-ეულიდან 2 ცუდის აღების? ეს არის C4-2. ანუ აქედან 2 ცუდი ავარჩიე, ამდენი კომბინაცია მექნება. დანარჩა 3. დანარჩენი 3 უნდა ავარჩიო ამ 6-დან. ანუ რა არის ალბათობა, რა არის კომბინაციების რაოდენობა, სადაც ამ 6-ეულიდან ვარჩევს 3-ს? რა თქმა უნდა, ეს იქნება C6-3. ახლა მე თუ ამ ორ ციფრს გადავამრავლებ ერთმანეთზე,
C2, 4 და C3, 6. მივიღებ ყველა იმ კომბინაციას, სადაც 2 არის ცუდი, დანარჩენი 3 არის კარგი. ანუ ყველა ხელსაყრელი კომბინაციები არის ზედა ნაწილი. და მე თუ ამ ყველაფერს გავყოფ, სულ რამდენი ხუთეულის არჩევა შემიძლია, რამდენი ხუთეულის არჩევა შემიძლია, ეს არის C10-დან 5. ეს არის ყველა შესაძლო ის ვარიანტი, რა ხუთეულები როგორ ავარჩიო. ხოლო ზევით არის ის ხუთეულები, სადაც 2 ცუდია და 3 კარგია. უკვე მივიღებ ალბათობას იმისას, რომ შერჩეული 5 პაკეტიდან მხოლოდ 2 იქნება ვადაგასული, ხოლო 3 კარგი. მოდი ახლა გადავიტანოთ ეს ფორმულის სახით ყველაფერი. C. საიდან მოვიდა ეს 2-იანი და 4-იანი? ეს 2-იანი მოვიდა 4 ავარჩიეთ საიდან. 4 იყო გაფუჭებული და აქედან მხოლოდ 2 გვჭირდებოდა ჩვენი ექსპერიმენტისთვის. ანუ ეს არის C, M, რადგან 4 იყო დიდი M და ზევით არის პატარა M. M-დან M. გამრავლებული. საიდან მოვიდა ეს 6-იანი და 3-იანი? ეს 6-იანი მით რომ არის კარგი საქონელი. ანუ 10-ს გამოკლებული გაფუჭებულები. ანუ N-ს მინუს დიდი M. საიდან მოვიდა ეს 3-იანი? ეს არის მე რო 5 ცალი ამოვიღე. მე რო 5 ცალი ამოვიღე პაკეტი, აქედან ვიცი რომ 2 გაფუჭებული იყო, დანარჩენი არის 3. ანუ პატარა n-ს ამ 5-იანს გამოკლებული პატარა m. შეფარდებული რასთან? C5 10. რა არის ეს 5 და 10? ეს 10-იანი არის დიდი n-ი, სულ 10 ცალი პაკეტი იყო და ავარჩიე რამდენი? 5. გირჩევთ, რომ ეს ფორმულა არ დაიზეპიროთ არასდროს, იმიტომ რომ სადმე ერთი ასო შეგეშლება, სადმე მინუსი პლუსად გადაკეთებ, სადმე ზედმეტი მინუსი გაჩნდება და არასდროს შედეგამდე მიხვალთ. ყოველთვის გააკეთეთ ლოგიკურად და შემდეგ ააწყოთ აქედან ფორმულა. ლოგიკურად გაკეთებისას შეცდომას თითქმის არასდროს არ დაუშვებთ. გადავიტანოთ ახლა ესენი და ამოხსნათ. ვაჩვენოთ, რომ C2 4 გამრავლებული C6 3-ზე შეფარდებული C5 10-ზე. უდრის. ზევით რა იქნება? ეს არის 4-ის ფაქტორიალი გაყოფილი 2-ის ფაქტორიალზე და გაყოფილი 2-ის მინუს 2-ის 4-ის მინუს 2-ის ფაქტორიალზე, ანუ ისე 2-ის ფაქტორიალზე გამრავლებული 6-ის ფაქტორიალი შეფარდებული 3-ის ფაქტორიალთან და 3-ის ფაქტორიალთან და ქვევითაც 10-ის ფაქტორიალი გაყოფილი 5-ის ფაქტორიალზე და გაყოფილი 10 მინუს 5-ის ფაქტორიალზე, ანუ ისევ 5-ის ფაქტორიალზე. თუ ამას უკვე გამოვითვლით, მივიღეთ იმ ალბათობას, სადაც 5 შერჩეული პაკეტიდან ზუსტად 2 იქნება გაფუჭებული. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე და შემდეგი სლაიდი უკვე ეხება უწყვეტ ალბათურ განაწილებებს. უწყვეტი ალბათური განაწილებებიდან პირველი უნდა განვიხილოთ თანაბარი განაწილება. კუმულატიურ ალბათობაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ კუმულატიური განაწილების ფუნქცია გვიჩვენებს ალბათობას იმისას, რომ x-ი არ აღემატება კონკრეტულ x-ის მნიშვნელობებს. მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ განაწილება გვაქვს შემდეგნაირი. თქვათ, ჩვენ გვახსოვს, რომ ჰისტოგრამებს როცა ხაზავდით, იყო რაღაც აი ასეთი, აი ასეთი, აი ასეთი, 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 ასეთი და რაღაც მსგავსები. მაგრამ რადგან ახლა გვაქვს უწყვეტი, ეს სიგანე ძალიან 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 ვიწროვდება და შეიძლება რომ დავიდეს აი ამ დონემდე. იმდენად ახლოს იქნება რომ ეს ტეხილები პირდაპირ მრუდად გადაიქცევა. ამ შემთხვევაში თუ გვაქვს შესაბამისი მრუდი სკავსად ალბათობა იმისა, რომ ჩვენ გავარტყამთ კონკრეტულ წერტილს, თქვათ კონკრეტულ ა წერტილს, ამის ალბათობა არის 0. რადგან ვიცით, რომ უწყვეტი შემთხვევაში თვლადი რაოდენობა არ გვაქვს შედეგების, არამედ არის უსასრულო რაოდენობა შედეგებისა. შესაბამისად, რომ კონკრეტულ ერთ წერტილს გავარტყამ, ამის ალბათობა არის 0. მაგრამ ალბათობა იმისა, რომ მე რაღაც ინტერვალში მონაცემს გამოვიცნობ, ან მივიღებ მაგ შედეგს, უკვე აღემატება 0-ს.
როგორ უნდა დავთვალოთ ჩვენ ალბათობა ასა და ბეს შორის? რა თქმა უნდა, უნდა ავიღოთ აი ეს ფართობი და შევაფარდოთ მთლიან ქვედა ფართობთან. მაგრამ თუ დავუშვებთ, რომ ქვევით ფართობი არის ერთი პირდაპირ, ამის ფართობი იქნება ალბათობა იმისა, რომ აზე ნაკლებიან ტოლი x-ზე და ნაკლებიან ტოლი b-ზე. მეორენაირად ეს ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ ასე, კუმულატიური ფუნქციების დახმარებით. კუმულატიური ფუნქცია გვეუბნება, რომ ალბათობა იმისა, რომ x მოთავსებულია ასა და b-ს შორის, ტოლი არის კუმულატიური b-სი fb, ან აქამდე არსებული ყველა ალბათობა მთლიანად ავიღოთ და გამოვაკლოთ fa. ანუ ამდე არსებული ყველა ალბათობა აი ეს. რა თქმა უნდა, დაგვრჩება აი ეს ნაწილი მხოლოდ. ამაზე დეტალურად მსგავს გრაფიკებზე შემდეგი ლექციიდან გადავალთ. მანამდე კი თავარია მხოლოდ ეს პრინციპები ვიცოდეთ. შემდეგი, რაზეც ვსაუბრობ, ეს არის თანაბარი განაწილება. მაგრამ როგორც ჩანს, თანაბარ განაწილება გვაქვს ერთი მაგალითი. ეს მაგალითი გულისხმობს შემდეგს. მოცემული გვაქვს ალბათობა იმისა, რომ x მეტია 10 არის 60%, რომ x ნაკლებია 15 არის 75% და რომ x მოცემული არის 10-სა და 12 შორის არის 10%. პირველი, როცა გვეუბნებიან, რომ გამოთვალეთ ალბათობა იმისა, რომ x ნაკლებია 10, ძალიან მარტივი არის ეს პირველი კითხვა, რადგან x მეტია 10 არის 60%-ის ტოლი, ეს პირდაპირ უდრის 1 - px მეტია 10-ზე. მივიღებთ, რომ არის 1 - 0.6, ანუ 0.4, ანუ იგივე 40%. ასევე იცოდეთ, რომ როდესაც საუბარი არის უწყვეტ განაწილებებზე, x მეტია 10-ზე და x მეტია ალბათობა იმისა, რომ x მეტია ტოლი 10-ზე და იგივეა, რაც x მეტია 10-ზე. ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, რომ კონკრეტულად ალბათობა იმისა, რომ მე 10-იანს მოვარტყამ, არის მისი ალბათობა 0, ანუ შედეგს ძირითადად არ ცვლის. მაგრამ როგორც წესი, კარგი იქნება თუ რომელიმე, აი როდესაც აი აქ ვაკლებ, სადმე მაინც შევიყვან 10-იანი, ან მარცხენაში, ან მარჯვენაში. გავაკეთებ აი აქ ტოლობის ნიშანს. არაფერს არ წყვეტს, მაგრამ კარგია დისკრეტული შემთხვევაში გამოგადგებათ. შემდეგი კითხვა. გამოთვალეთ ალბათობა იმისა, რომ x მეტია 12-ზე. მოდი ჩვენ მანამდე აქ რიცხვითი წრფე ავიღოთ. აი ესე. და მოვნიშნოთ ეს ყველა რიცხვი. აქ იყოს მოდი 10, აქ იყოს 12, აქ იყოს 15. ალბათობა იმისა, რომ x მეტია 10-ზე არის 60%, დავადგინეთ, რომ x რო ნაკლები არის 10-ზე არის 40%. ასევე ვიცით, რომ 10-სა და 12 შორის არის 10%, ანუ აქედან აქამდე არის 10%. ახლა შემდეგი კითხვა. გამოთვალეთ ალბათობა, რომ x მეტია 12-ზე. x რომ მეტია 12-ზე, ეს იგივეა, რაც 1 - ალბათობა იმისა, რომ x ნაკლებია ტოლი 12-ზე. ამისთვის გვაქვს რა? 10-დან 12-მდე არის 10%, 10-ს ქვევით არის 40%. ანუ რა გვაქვს? 1 - 10% რომ დავიდეთ 10-მდე და მინუს კიდევ 40% რომ დავიდეთ ქვევით უსასრულობამდე. გამოგვივიდა, რომ ეს არის 50%. ალბათობა იმისა, რომ x მეტია 12-ზე არის 1 - აი 12-ს მარცხნივ, ანუ 50%. მივიღეთ ისევ 50%. და შემდეგი კითხვა. ალბათობა იმისა, რომ x მოთავსებულია არის 12-სა და 15 შორის. აქ პირობაში კიდევ ერთი რაღაც გვქონდა მოცემული, რომ ალბათობა იმისა, რომ x ნაკლებია 15-ზე, ანუ აი ეს არის 75%. შესაბამისად, რომ მეტია, ამის ალბათობა არის 25%. ახლა როგორ ვიპოვოთ აი ეს? აი ეს ნაწილი რო ვიპოვოთ, 1-ს უნდა გამოვაკლოთ. აი ეს ნაწილი, ანუ 0.25 და გამოვაკლოთ 12-ს მარცხნივ, რაც არის ის ნაწილი, ანუ 0.5. გამოგვივა, რომ ეს არის 0.25. ეს გაშავებული ნაწილი არის 1-ს გამოკლებული, რაც არის 15-ის მარცხნივ და 1-ს და ასევე გამოკლებული, რაც არის 12-ის მარცხნივ. ანუ 0.25 და 0.5.
საბოლოო შედეგად კი მივიღეთ 0,25. თანაბარი განაწილება. არის ალბათური განაწილება, რომელიც ხასიათდება თანაბარი ალბათური სიმკვრივით. შემთხვევითი ცვლადის ყველა შესაძლო შემთხვევისთვის. რას გულისხმობს ეს? წარმოიდგინეთ, რომ აუდიტორიაში არიან ადამიანები, რომელთა ასაკი არის 10-დან 30 წლამდე და გვეუბნებიან, რომ არის თანაბრად განაწილებული. ანუ შუაში, ანუ კი არ გვაქვს ასეთი ვარიანტი, როდესაც შუაში უფრო მეტი ადამიანია, ან თავში 10 წლამდე უფრო ბევრი ადამიანია, მერე იკლებს და 30 წელს ისევ იზრდება. არა, არამედ გვეუბნებიან, რომ არის თანაბრად განაწილებული. შესაბამისად, სიმაღლე უნდა იყოს თანაბარი. ანუ უფრო თანაბარს დავხაზავ. ეს არის სიმაღლე უნდა იყოს თანაბარი. ამ შემთხვევაში ვიღებთ მართკუთხედის ფორმას. ვიცით, რომ თუ აუდიტორიაში მხოლოდ არის 10-დან 30 წლამდე ასაკის ადამიანები, ანუ მეტი არავინ არ არის, აძენაკლები არ არსებობს და 30-ზე მეტიც არ არსებობს. შესაბამისად, ალბათობა იმისა, რომ მოხვდებით შუაში, არის პირდაპირ 1, ანუ S უდრის 1 ფართობი ამ მართკუთხედის. თუ ამ მართკუთხედის ფართობი უდრის 1, მაშინ სიმაღლე გამოდის რა? ვიცით, რომ მართკუთხედის სიმაღლე არის გვერდების ნამრავლი. და გვერდების ნამრავლი თუ არის 1 ტოლი, გამოვარო 1 გაყოფილი აი ამ სიგრძეზე, ანუ გაყოფილი 20-ზე. ეს ყველაფერი გულისხმობს ამას. ჩანაწერი არის შემდეგი. სიმკვრივის ფუნქცია f(x) მოდი ჩავწეროთ ჯერ ფორმულის გარეშე. f(x) ანუ სად მოხვდებით? ტოლი არის სიმკვრივისი. როდესაც ეს არის 1/20, როცა x 10 ნაკლები ანტოლი x ნაკლები ანტოლი 30-ზე, როცა 10-დან 30-ამდეა და 0, როდესაც ამის გარეთ, ანუ როცა x ნაკლებია 10-ზე, ან x მეტია 30-ზე. აქ ხედავთ, რომ აქ სიმაღლე აღარ არის, უარდება ქვემოთ, აი აქ არის, აქეთაც, აი აქ არის. ხოლო 10-დან 30-ამდე მის სიმკვრივე არის 1/20. საიდან მივიღეთ ახლა ეს ყველაფერი? გადავწეროთ f(x) უდრის 1/20. 1/20 რა იყო? 1 გაყოფილი 20 - 10-ზე. თუ ამას დავარქვით a-ს და ამას დავარქვით b წერტილს, გვექნება b - a. როცა x a ნაკლები ანტოლი x და ნაკლები ანტოლი b-ზე. ხოლო 0, როცა x არის ამის აი ამ ზედა მნიშვნელობის გარეთ. სწორედ ამას გვეუბნება ეს ფორმულაც. როცა x ადამიანებია, მაშინ სიმკვრივე, ანუ სიმაღლე ამ გრაფიკის არის 1 გაყოფილი b - a-ზე, ხოლო 0 არის სხვა შემთხვევაში. საშუალო, ანუ აქ რო ვითვლით საშუალო ასაკი რომ მოგვინდეს, საშუალო ასაკი პირდაპირ არის აი ამის და ამის საშუალო. ანუ 10 + 30 გაყოფილი 2-ზე, უდრის 20. გამოდის, რომ საშუალო ასაკი არის აუდიტორიაში 20. ეს არის a + b გაყოფილი 2-ზე. ხოლო ვარიაცია ითვლება შემდეგნაირად: b - a კვადრატში გაყოფილი 12-ზე. ეს ფორმულა შეგიძლიათ პირდაპირ დაიმახსოვროთ, ანუ სიგრძე რაც არის, აიყვანთ კვადრატში და გაყოფთ 12-ზე. ეს შეგიძლიათ თქვენვე გამოიყვანოთ, მიხვდეთ საიდან მოდის ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი მოდის აი ამ ინტეგრალური ანალიზიდან. თუ ინტერესი გექნებათ, შეგიძლიათ ლექციაზე ცალკე გამოვიყვანოთ. მოდი გავაკეთოთ კონკრეტული ამოცანა. თქვათ, გვაქვს მოცემულობა, რომ გვარი თანაბარი განაწილება და არის 2-დან 6-მდე. როგორ დავთვალოთ სიმკვრივე? სიმკვრივე, რა თქმა უნდა, ვიცით, რომ ფართობი უნდა იყოს 1 ტოლი, 6 გამოვაკლებთ 2-ს, მივიღებთ 4-ს. და 1-ს რომ გავყოფთ 4-ზე, მივიღებთ ამ კონკრეტულ სიმაღლეს. საშუალო იქნება 2 + 6 გაყოფილი 2-ზე, ანუ 4, ხოლო დისპერსია იქნება 6 - 2, ანუ 4, აიყვანთ კვადრატში და გავყოფთ 12-ზე. 1
1.33. მოდი განვიხილოთ ერთი მაგალითი. ან დაუბრუნდეთ ჩვენს ამ მაგალითს. ოღონდ გადმოხაზოთ თავიდან. აი ესე. მოცემული ყოველ ადამიანები ისე 10-დან 30 წლამდე არის მათი ასაკი სიმაღლე გამოვიდა 1.20. ჩვენ თუ გეკითხებიან, რა არის ალბათობა იმისა, რომ ზუსტად 15 წლის ადამიანს შევარჩე. რა თქმა უნდა, ამის ალბათობა იქნება 0. აქ საუბარი არ არის 1 და 2 ადამიანზე, საუბარი არის ისეთ შემთხვევაზე, როდესაც უწყვეტი ასაკის იქნება და კონკრეტული ადამიანი, რომელიც ზუსტად 15 წლის არის და არც 1 წამით ნაკლები, ამის ალბათობა იქნება რა თქმა უნდა 0-ის ტოლი. მაგრამ თუ გაჩნდება კითხვა, რა არის ალბათობა იმისა, რომ ადამიანის ასაკი იქნება 15-ზე ნაკლები? ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? ამისთვის რა თქმა უნდა, უნდა დავთვალოთ აი ეს ფართობი. ამ ფართობის დათვლა კიდე საერთოდ არ არის ერთული, რადგან სიგანი არის 5 გამრავლებული სიმაღლეზე 1.20-ზე. და მივიღებთ, რომ ეს არის 1/4, 1/4, ანუ 25%. რომ ყოფილიყო კითხვა, რა არის ალბათობა იმისა, რომ ასაკი იქნება 21-დან 23 წლამდე, უნდა დაგვეთვალა აი ამის ფართობი. ამის ფართობს დავთვლიდით როგორ? სიგანი არის 1 ტოლი გამრავლებული სიმკვრივეზე, ანუ 2-ია უფრო სწორად 2 გამრავლებული 1/20-ზე უდრის 1/10 და გამოვიდა, რომ ეს არის 10%. თუ გეკითხებიან, რა არის ალბათობა იმისა, რომ 23-ზე მეტი ასაკის იქნება, ავიღებდი 7-ს, გამრავლებდით 1/20-ზე და გამოვიდოდა, რომ არის 7/10. ეს ყველაფერი შეგვიძლია რომ გავაკეთებინა მეორენაირადაც. აი მაგალითად, როცა გეკითხებიან, რა არის ასაკი 21-დან 23 წლამდე ასაკის ადამიანებსა, რა არის ალბათობა? შეგვიძლია გვეღო კუმულატიური, ანუ 23-მდე დაგვეთვალა ფართობი, იქნებოდა 23-ს მინუს 10 გამრავლებული 20-ზე, 1/20-ზე და გამოგვეკლო 21-მდე ფართობი მთლიანად. ანუ 21-ს მინუს 10 გამრავლებული 1/20-ზე. დაგვრჩებოდა მხოლოდ აი ეს პატარა დაშტრიხული ნაწილი, რაც ჩვენ ინტერესის სფეროში ხდება. თუ ამას გავამარტივებთ, მივიღოთ პირდაპირ ისე 23-ს მინუს 21 გამრავლებული 1/20-ზე და ისე მივიღებთ 10%. რომელ მეთოდს გამოიყენებთ, ეს თქვენზეა დამოკიდებული. თანაბარი შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირდაპირ შეგიძლიათ ეს სიმაღლე გამრავლოთ სიგანეზე, მაგრამ მომავალში უკვე მეორე მეთოდის გამოყენება უფრო დაგჭირდება. და ბოლოს. ბოლო ეს არის პუასონის განაწილება. პუასონის განაწილება ეხება ისევ დისკრეტულ ნაწილს. ანუ დისკრეტულ ცვლადებზე შეიძლება გამოვიყენოთ და არა უწყვეტზე. წარმოიდგინეთ, რომ გვაქვს ასეთი შემთხვევა. ქარხანაში ყოველდღიურად იმტრევა 3 ბოთლი. საშუალოდ იმტრევა 3 ბოთლი. რა არის ალბათობა იმისა, რომ დღეს დაიმტრევა 1 ბოთლი, თუ ვიცით, რომ პუასონის განაწილებას მიყვება ქარხანაში დამტრეული ბოთლების რაოდენობა? ეს გულისხმობს შემდეგს. ჩანაწერი საშუალოსი უკვე იქნება როგორც ლამბდა. ლამბდა უდრის 3-ს. ლამბდა იწერება შემდეგნაირად. ასეთი რკალი და შემდეგ ხაზი. ეს არის ლამბდა ასო. ხოლო ფორმულა არის ძალიან მარტივი. ალბათობა px-ისა უდრის. შეგვიძლია აქვე შევხედოთ. ეს არის ლამბდა ხარისხად x-ი, e ხარისხად მინუს ლამბდა. გადმოწეროთ ლამბდა ხარისხად მინუს x-ი, უბრალოდ ლამბდა ხარისხად x-ი, e ხარისხად მინუს ლამბდა, შეფარდებული x-ის ფაქტორიალთან. კითხვა იყო შემდეგი: რა e რიცხვი ამ შემთხვევაში არის ეილერის, ანუ იგივე ნეპერის რიცხვი და დაახლოებით უდრის 2.71-ს. რას უდრის
ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 1-ს. არის ლამბდა ვიცრო 3-ია, 3 ხარისხად 1, x-ი 1-ის ტოლია განრულებული, e ხარისხად მინუს 3-ზე შეფარდებული x-ის ფაქტორიალთან, ანუ 1-ის ფაქტორიალთან. გამოვა, რომ 3 განრულებული e ხარისხად მინუს 3-ზე. ეს ყველაფერი შეგიძლიათ კალკულატორით დათვალოთ, ან საერთოდ დათვალოთ Excel-ითაც. უდრის რა ქონდა 3 გამრავლებული e ხარისხად არის exp. exp მინუს 3-ზე. Enter დავაწყობი და მივიღებ, რომ ეს არის 0, ზუსტად გადმოწეროთ, 14.93. ეს არის 0.14.93.6. ანუ თუ ქარხანაში დამტრობული ბოთლების რაოდენობა პუასონის განაწილებით იყო განაწილებული და საშუალოდ იმტროვა 3 ბოთლი, ალბათობა იმისა, რომ დღეს დაიმტროვა 1 ბოთლი ზუსტად არის დაახლოებით 15%. ეს ყველაფერი შეგვიძლია Excel-შიც გავაკეთოთ. ეს გულისხმობს, უდრის e ფორმულა მიხვდებით, რაც იქნება, ეს არის Poisson distribution. შემდეგ x-ი 1 მინდა რომ დაიმტროს, საშუალო იყო 3 და კუმულატიური ამ შემთხვევაში არ მინდა, რადგან მე მაინტერესებს უშუალოდ 1 რომ დაიმტროვა, რა არის მაგის ალბათობა. ამიტომ კუმულატიურს ჩავწერ false, არ მაინტერესებს. Enter-ი და ზუსტად მივიღებ იგივე რიცხვს. ამ შემთხვევაში თუ იქნებოდა კითხვა, რა არის ალბათობა იმისა, რომ e x-ი ნაკლები ან ტოლი 1-ზე, ანუ დაიმტრობა 1-ზე ნაკლები, ამ შემთხვევაში რას გააკეთებდით? ეს იქნება p ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 0-ს პლუს p ალბათობა იმისა, რომ x-ი უდრის 1-ს. ამ ორის ჯამი გამოგვივიდოდა. და სწორედ ეს არის უკვე რო გაგვეკეთებინა კუმულატიური. მოდი დავწეროთ delete. აქ დავწეროთ 0, აქ არის 1. გამოვიყენოთ რა არის ალბათობა იმისა, რომ ჩვენ შემთხვევაში დაიმტროვა მხოლოდ 1 ბოთლი. ეს არის Poisson distribution, Poisson დაიმტროვა 0, მე ძიმე საშუალო ვიცი რომ 3 ტოლია. ძიმე კუმულატიური არ მაინტერესებს, ისევ false-ი უნდა ჩავსვა. ამას დავაკოპირებ, ჩამოვიდან პირდაპირ ქვემოთ. ანუ ალბათობა იმისა, რომ დაიმტროვა 0 ბოთლი არის დაახლოებით 5%, ალბათობა იმისა, რომ დაიმტროვა 1 ბოთლი არის 14.9% და უდრის ზედა ორის ჯამს. ანუ ალბათობა იმისა, რომ 1 ან ნაკლები ბოთლი დაიმტროვა, არის დაახლოებით 20%. ეს შეგვიძლია დაგვეთვალა პირდაპირ კუმულატიურით. პუასონის ფორმულა ჩავწეროთ. x-ი 1 ან ნაკლები, რადგან არის 1, ძიმე 3 არის საშუალო და ახლა დავწეროთ კუმულატიური. კი, კუმულატიური მინდა, ანუ დამიჯამე 1 და ქვევით ყველა რიცხვი. მივიღებთ ზუსტად იგივე შედეგს. ეს იყო მე-6 და მე-7 სლაიდის მასალები. დავალება კატურთული დაგხვდებათ ორ ნაწილად. ამ ბოლო ფორმულა შეგიძლია სლაიდებში ყურადღება არ მიაქციოთ. დავალება იქნება ლექციის ორ ნაწილად. და სასურველია, რომ სემინარამდე ყველა ამოცანა გქონდეთ ამოხსნილი.